ავთავაზობთ როგორც საბაგიროების რუკებს და უხსნიანუ როგორ მივიდნენ საბაგირომდე, ისევე საქართველოს რუკა და რაც ყველანაირ მომსახურებას აბსოლუტურად რაც ბაკურიან სახებაში. გვაკითხავენ როგორც ქართველები, ისე უცხოელები ინფორმაციისთვის, რა თქმა უნდა, უკმაყოფილოები ნამდვილად არ არიან. ძირითადად ყველას მოსწონს კურორტი. აი ინფრასტრუქტურის კუთხით, აი თერი დატვირთვით მუშაობთ რა. აი არ არის შეფერხება, გზა იწმინდება, ხრეშად, მარილი იყრება. აი დასუფთების ის ორგანიზებულად კი ახლა ვარცი, აი სახაზრო პერიოდში იმდენად დამშვენებლები იყვნენ, აი შუადღისით ვერ გამოყვანდა ეს მანქანე, ყველა აი ტექნიკა ვერ გამოყვანდა რა, ის ურნები იმ შემალე ივსებოდა ნაგვით, რომ მიხდებოდა ხოლმე ღამე და დღე-დღემე მუშაობა, აი ხოლმე რაც შეგვეძლო მაქსიმალურად, ესე იგი დატვირთული ვიყავით და დაან რო იწმინდება გზა ახლა პარკინგის ადგილები, და კი იმდენად დიდი მოძრაობა იყო, რომ ადგილი მანქანების ტევა რო აღარ იყო, ეს გრეიდერები იმდენად ვეღარ ხვეტანდნენ და ჩნდებოდა პატარა ორმოები ხომ. და ეგ იყო ეგ იწოდა უკმაყოფილოდ. მე რაღამე მუშაობდა ეს სპეცტექნიკა მუშაობდა, რომ ვცდილობდით, რომ ესე იგი გაგვესტორებია და გაგვეკეთებია და სასწრაფოდ მოგეგვარებია ამ მაკუთხით, ესე იგი ეს ყველაფერი რა ვიტყვია.